აი ამას უყურეთ ახლა დგაზდა. მე რამდენად დგება, იქიდან სუნს აგზნობს იხვისა. დგება, სუნავს, წვიტავს, წავიდეს თუ არ წავიდეს. ნახეთ, და იხვისა და რიცით. არც ისე დაინახავთ თუ არა. სადღაც აქედან 200 მეტრში დაახლოებით, მაგრამ ეს ნიავი ყოფნის მაგას რომ მათი სუნი იგზნოს და წავიდეს საძებნელად. ეი, გიჟუნა, სად მიდიხარ? ეგ უნდა დავაბრუნო, ეგ მართლა თავხრელია რა. ოფიციალური გიჟია რა. ჩეის. გამოდი. ეგ წავსვლელია რა. ფეხმძიმე შედიოდა წყალში. 200 მეტრიდან მოაქვს ნიავს მათი სუნი. ესი გიჟებს თავს, ახლა უნდა მათი დაჭერა. ეგა ძაღლი რა. იჟუნ.